სათუთობით გაზრდა ნიშნავს სინაზეში გაზრდას. ნაზად მოეპროთ, არ გავაღიზიანოთ. სახარებაშიაც ნათქვამი, მამებო, ნუ გააღიზიანებთ თქვენს შვილებსო. იმიტომ რომ გაღიზიანებული შვილი სიტყვას გიბრუნებს, უხეშად მოგექცევა თვითონაც, რაც უთხარი ის იგივე ამოგძახა, ხო? და ამიტომ მამებო, ნუ გააღიზიანებთ თქვენ შვილებს, ხო? სინაზეში, სიფრთხილეში. სიფრთხილეში, რომ რასაც მე ვაწვდი მას, მინდა რომ მიიღოს ჩემგან, ისე მივცე რომ მიიღოს და ხელი არ აკრას. თორე შეიძლება ხელი კრას და რასაც ვართმევ, აგე დაიმსხვრეს ჩემს თვალწინ. რომ კარგი ქცევა, კარგი ყოფა, კარგი ნივთიც კი. მაშინ ისე ფრთხილად უნდა მივაწოდო, რომ ეს ჩემი სიფრთხილე მას მოეწონოს. და როცა გამომართმევს, ხელი სწორად დაიჭიროს, რომ არ დაუვარდეს. აი ეს არის სათუთობაში აღზრდა. მაშ სინაზე, სიფრთხილე,.